მიუხედავად იმისა, რომ ერთი შეხედვით ძალიან რომანტიკული და მაღალი ანაზღაურებადი პროფესია ჩანს, მას თან ახლავს გარკვეული სირთულეები. სპეციფიკიდან გამომდინარე, წინასწარ მომზადებას უნდა გადიოდეს ყველა მეზღვაური, რომელიც აბარებს აკადემიაში. გამომდინარე იქიდან, რომ ზღვას დაკავშირებულია სირთულეებთან, რომელიც ინდივიდუალურად იყოფა ყველა ადამიანზე. გამომდინარე იქიდან, რომ თავის სირთულეებთან არის დაკავშირებული და ყველას არ შეუძლია ფიზიკურად მზადყოფნაში იყოს ზღვისთვის. რომელიც ეტაპობრივად ჩნდება, შემდეგ ზღვის დაავადებები ჩნდება, შემდეგ ის გარემო ფაქტორები, რომლისთვისაც ადამიანი ფსიქოლოგიურად არ არის მზად. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენს ქვეყანას არ ყავს ფლოტი და არ ყავს გემი, შესაბამისად დღევანდელი მეზღვაურები არ არიან უზრუნველყოფილი იმ ექვსთვიანი პრაქტიკით, რომელიც მოიცავს შორეულ ნაოსნობას. EMSA, ანუ ევროპული საზღვაო უსაფრთხოების სააგენტოს სტატისტიკის მიხედვით, დღესდღეობით მსოფლიოში ფიქსირდება 50,000-მდე გემი და 5 მილიონამდე მეზღვაური. რაც შეეხება დასაქმებას, დასაქმებისთვის საჭირო პროცედურები მოიცავს დამთავრებასთან ერთად სერტიფიცირების გავლას, აკადემია უზრუნველყოფს ორ საზღვაო კომპანიასთან წვდომას და წელიწადში დაახლოებით 25 კურს დამთავრებულის დასაქმებას. მეზღვაური, რომელიც ამთავრებს აკადემიას 4-წლიანი სწავლის შემდეგ, თავისი პროფესიული განვითარებისთვის და წინსვლისთვის უნდა დასაქმდეს პრაქტიკანტად, ეგრეთ წოდებულ კადეტად, რომელმაც შემდეგ მოახერხოს პროფესიული განვითარება და წინსვლა. პროფესიული განვითარებისთვის აუცილებელია კურსდამთავრებულმა, რომელმაც დაამთავრა ბათუმის სახელმწიფო საზღვაო აკადემია, დასაქმდეს კადეტად. რადგანაც ეს შირ შემთხვევაში ვერ ხდება, უმრავლესობა პროცენტული მაჩვენებლებით იმ მეზღვაურებისა, რომლებიც ვერ მოხვდნენ იმ იღბლიან 25 კაცში, უწევთ საზღვაო სფეროში დამკვიდრება პირველი ნაბიჯებით, რა თქმა უნდა, მატროსად. ამ შემთხვევაში ეს ხდება ძირითადად თურქების გემებზე, სადაც გაცილებით ცუდი პირობებია და გაცილებით ცუდ მდგომარეობაში მყოფ გემებზე უწევთ დასაქმება. ამ სფეროში ჯერ კიდევ შემორჩენილია ძველი ხერხები, რომელიც ითვალისწინებს ნეპოტიზმს და ითვალისწინებს პრივილეგიებს. ჩემი დიდი სურვილი იქნება, რომ ქვეყანამ გამოიყენოს ის არსებული რესურსები, რაც გაგვაჩნია, მაგალითად პორტი, რომელიც ეკონომიკურ სიმყარეს უზრუნველყოფს, და ზღვა, რომელიც გონივრული გამოყენებას საქართველოს ეკონომიკისთვის და საქართველოს განვითარებისთვის კარგი იქნება.